ვიცნობით, როგორც შეგვიძლია საფერავეთი აგზელეს პროექტ გაიცეი საქართველოს ფარგლებში მოგზაურობას და ამჯერად ჩვენ მოგზაურობით რაჭაში. უნდა გამოგიწვიოთ ხალეში გამარბარდ ძალიან ინტერესებს, ასე რომ ერთად მოგვიწევს ქაურობის დათვალიერება. მაშასე წავედით. თბილისიდან ნიკორწმინდამდე დაახლოებით 255 კილომეტრია. მანქანით ეს მიახლოებით 4 საათის სავალი გზაა. შაორის ტბასთან ჩერდებით, რომ ცოტა დავისვენოთ და გზავრობის მერე ძალა მოვიკრიბოთ. ჩვენ ახლა ვიმყოფებით შაორის ტბაზე, ხელოვნურ წყალსაცავზე, რომელიც 1955 წელს შეიქმნა. ეს არის ყველაზე ფართო ტბა რეგიონში. მისი სიგრძე წარმოადგენს 7.3 კილომეტრს, სიგანე კი 2.3 მეტრს. წყალი ეს ჩვეულებრივ გამოიყენება საბანაოდ, გარშემო არის ულამაზესი ბუნება, რომელიც ხელს უწყობს ტურისტების და თუნდაც საქართველოს მოქალაქეების აქ ხშირი მოწვევას. ერთი ისტორია მსმენია, რომ აქ ავრობა საკუთარი ტემპერატურა აქვს და როგორც არ უნდა ცხელოდეს, აქ მაინც საკმაოდ გრილა. მინდა გითხრათ, რომ შედარებით სიგრილეა. აქ ავრობა ძალიან ლამაზია და ახლა წავედით ნიკორწმინდის ეკლესიის სანახავად. მაქვს მკერდს მიდებული ქნარი, როგორც მინდა, ჩემთვის დიდებული სხივი გამოვწყინდა. მკვიდრად ააშენა, ვინაც ააშენა და ცით დაამშვენა დიდი ნიკორწმინდა. გზნებით დამკარგავი გრძნეულ ჩუქურთმებით, ქარგი დამკარგავი ნაზი შუქურთმებით, ნეტა ვინაზიდა, ან როგორაზიდა, რახელმა აზიდა მაღლა ნიკორწმინდა. რა განძი გქონია, რა მხნე, რა მდიდარი, ჟღერს ქვის ჰარმონია, დაროს რა მდიდარი, კარგად გამოჰკვეთა, ვინაც გამოჰკვეთა, სიბრძნით გამოჰკვეთა, ძლავრი ნიკორწმინდა. აქ რომ თაღებია სვეტთა შეკონება, ისე ნაგებია სიზმრის გეგონება, ნეტა ვინა აქო, რა მიჭმა აქო, რა მადლმა აქო, სვეტი ნიკორწმინდა. ნიკორწმინდის ტაძარი წმინდა ნიკოლოზის სახელობისაა. მე-11 საუკუნის დასაწყისით თარიღდება. მისი იერსახეში ძალიან უმნიშვნელო ცვლილებებია შეტანილი. ფაქტიურად ტაძარმა ჩვენამდე თავისი პირვანდელი სახით მოაღწია. ბარაკონის ტაძარი. ქართული საეკლესიო არქიტექტურის კიდევ ერთი ულამაზესი ძეგლი. ეს ჯვარგუმბათოვანი ფასადოვანი ეკლესია შიდა ინტერიერითა და ზედა სარკმელებით სვეტიცხოველს წააგავს. სვეტიცხოველთან ტაძარს კიდევ ერთი მსგავსება აკავშირებს. ის ორ მდინარეს შორის მდებარეობს, მდინარე რიონისა და ლუხუნის შესართავთან. სწორედ ამიტომაც ბარაკონის ტაძარს სიმბოლურად პატარა სვეტიცხოველს ეძახიან. რაჭის უძველესი კულტურული ძეგლების მონახულების შემდეგ, ეხლა ჩვენ ადგილობრივი მეღვინის ოჯახში, ბატონ იური გოცირიძესთან მივდივართ, სადაც რაჭული ღვინის მომზადების ტექნოლოგიებს გავეცნობით და დავაგემოვნებთ კიდევაც. ორგანიზ ბატონო, ორგანიზ. ადამიანი აგრძელებს იმ ტრადიციულ მამაშვილურ საქმიანობას, წმინდა საქმიანობას, რაც დღეს ჩვენ სახელზე გვაქვს. მე მინდა ბატონი იური გოცირიძის ოჯახი დალოცოს ღმერთმა. ბაბუები იყო ყიფიანები და იმათი ოჯახია, იმათი ფუძია.
ეს დიდი თავადი კაცი იყო ერთი და იქიდან მოყოლილი ახლა კიფიანი ზღვინო ყველა მიცის და და ხვაჯგარას რო უძახე თქვენ მაგას კიფიანი ზღვინოს ეძახოდენ და იმის დროიდან არის შემოსული ეს ჯიში ახლა მე როგორ ვცდილობ როგორ მე რო გავაგზელო და სანამ ვიქნები ცოცხალი პარამერე ბადარი ვიცისდები რა ვიცი ზაფხულში ბებოსთან რომ ჩამოვდივარ ვეხმარები აი რასაც კი დამავალებს ყველაფერს ვასრულებ აი თუნდაც ვენახშენ სადმე მინდის მეც მიყვები ბატონიურისთან ეზოში სხვადასხვა ვაზის ჯიში ხვდებით. მუჯურეთული, ალექსანდროული, რაჭული თეთრა, წვანე ცოლიკაური. სწორედ ამ ყურძნის ჯიშების ნაზავით აძლევს მეღვინე თავის ღვინოს ასეთ განსაკუთრებულ არომატს. აი ის რო არის ახლა იქ თეთრი ღვინო რო არის. იქ არის წულუგიძის თეთრა. 50% იქნება და ნახევარ-ნახევარი იქნება წვანე ცოლიკაური. ეს განსაკუთრებულ სიძლიერეს აძლევს. ფერს სხვანაირს აძლევს. ხოდა უფრო მეტი ახლა ეს სოთკილი დააყენო უკვე შამპანურის მოშგადათის გერმანელები ჩამოდიოდა ზევდი იმას ამოთხდე თვითონ ბარისპის და სინჯები მიქონდა ნიადაგის სინჯები გაქონდა აი ამ სოფელში რომ მოდის ყურძენი გემოთი ხარისკით ჩვენ რაიონში არც ერთ სოფელში არ არის სუფთა ჰაერი, შვენიერი ბუნება, ტრადიციული კერძები, რაჭველების სტუმართ მასპინძლობა. ყველაფერი ეს საქართველოს ერთ-ერთ ულამაზეს კუთხეში რაჭაში გელოდებათ. მადლობა ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას, რომელიც საშუალებას გვაძლევს ამ პროექტის მეშვეობით ერთად გავიცნოთ საქართველო. ჩვენ მოგზაურობის პირველი დღე ამით დასრულებულია. დიდი შთაბეჭდილებების მერე ახლა გავისვენოთ.